ის ყველაზე საუკეთესო დასასრული, არ ვიცი, ადამიანმა თუ კი რამე შეიძლება ინატროს, არის ზუსტად ეს, ხო, არ ვიცი, კახეთში ვართ და კახეთი როგორ ჩაივლი და წვადის გარეშე და აქ წვადის და ბუნებამაც გამოყო ჩვენთვის საჩუქარი. ხო დავაგემოვნოთ. კი, ეს ჩვენი მოკრეფილი ჩვენი ხელით შექმნილი არის ყველაფერი და ჩვენი მოკრეფილი სოკოები პიწყინებს, მოკლედ აქ აქეთ მწვადი იწובה და ბიჭებო, აბა როგორი კმაყოფილები ხართ? ძალიან მშვენიერი დღე შედგა, ლამაზი დღე შედგა. მთავარი ისაა, რომ თქვენ ახართ კმაყოფილები და თქვენ მოგეწონათ აქაურობა და ჩემი ქვეყანა არის ეს ყველაფერი, რასაც აქ ვყურებთ, რაც აქ ტრიალებს და ჩემი ქვეყანა ჩვენთვის ყველაფერია. მე მგონი მაყურებელს დავუმტკიცეთ, რომ შორს წასვლა საჭირო არ არის საქართველოშიც, აქვე ძალიან ახლოს შეგიძლიათ მოძებნოთ ისეთი ადგილები, სადაც დროის საუკეთესოდ გატარებას შეძლებთ, რაც მთავარია იქნებით ბუნებაში, სუფთა ჰაერზე, ნახავთ ულამაზეს და სასწაულ ხედებს და შემდეგ ასე საქართველოს პირველი სხივები ეცემა ლაგოდეხში. ლაგოდეხიდან ამოდის მზე, ეგრე ვთქვა. ხო, ნახეთ, როგორი ფრაზა გავიგეთ, საქართველოს პირველი სხივები აქ ეცემა ლაგოდეხში და შემდეგ უკვე საღამოსაც ასე სასიამოვნოდ დააგემოვნებთ. მოკლედ დღევანდელი დღე შედგა, ხო? კი ბატონო.